უჯარმის ციხე-ქალაქში ფართო მასშტაბიანი პროექტის მეოთხე ფაზა დაიწყო. Რეაბილიტაცია ამჯერად არქიტექტურული კომპლექსის ყველაზე კრიტიკული უბნების აღდგენა გამაგრებას ითვალისწინებს. Უჯარმის ნაქალაქარზე განხორციელებული არქეოლოგიური გათხრების ერთ-ერთ მნიშვნელოვან აღმოჩენად უნდა ჩაითვალოს ამ ეგრეთ წოდებულ გვერდებაკეცილ კრამიტზე რელიეფურად შესრულებული ასომთავრული წარწერის ფრაგმენტის აღმოჩენა, რომელმაც ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ეს ნაქალაქარი არა მხოლოდ ვახტანგ გორგასლის დროს ფუნქციონირებდა, მოგვიანო პერიოდებშიც არ კარგავს თავის მნიშვნელობას, გამომდინარე იქიდან, რომ წარწერა, რომელიც აქ გახლავთ შესრულებული, პირველადი ინფორმაციით სადღაც მე-19 საუკუნეებს განეკუთვნება. ასომთავრულმა წარწერამ კრამიტზე, აქვე აღმოჩენილმა ზარმა, ქოთანმა და უძველესი ნაგებობის კედლის ხატრობამ შესაძლოა ციხე-ქალაქის ისტორია გადაწეროს. Артефактები, რომლებიც უჯარმის ისტორიას ინახავს, ახალ სამუზეუმო სივრცეში განთავსდება. Შენობის გაწმენდისას შემთხვევით აღმოჩნდა ზარი, ბრინჯაოსია ზარი. Ქოთანი არის უფრო საჭმლის გასაცხელებელი უნდა იყოს, რადგან მას გარშემო არის ცეცხლის კვალი, ნახშირის კვალი არის, ძირი აქვს ტყელი, რომ კარგად შეიძლება რომ დადებულიყო ნაკვერჩხალზე და გაცხელებულიყო ის მასა, რაც არის შემოთავსებული. კრამიტზე არის ამოტვიფრული სამი ასო: R, F და T. Реабилитациის პროცესში გაიწმინდა ციტადელი, აღდგა ციხე-ქალაქის აღმოსავლეთ გალავნის კედელი, დამონტაჟდა მოაჯირები და მოეწყო გადასახედი სივრცეები, საიდანაც უჯარმის კომპლექსი უკეთესად აღიქმება. მეოთხე ეტაპის ერთ-ერთი მთავარი გასაღებია ის, რომ ზედა ციხეს და ქვედა ციხის დამაკავშირებელი ვიზიტორებისთვის კი ეწყობა სპეციალური, და მე ვფიქრობ, რომ ატრაქციულად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ამ ორივე ციხეს ერთიან განუყოფელ ნაწილად აღიქვა და ვიზიტორს ექნება საშუალება, რომ აი ამ ულამაზესი და ისტორიით მდიდარი ადგილიდან პირდაპირი კავშირი შეეძლება ქვედა ციხეზე. Ისტორიული ცნობების მიხედვით უჯარმა მე-19 საუკუნეების მიჯნაზე ქვეყნის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ცენტრს წარმოადგენდა. ციხე-ქალაქის აღმშენებლობა და განვითარება მეფე ვახტანგ გორგასლის სახელს უკავშირდება. უჯარმის კომპლექსის რეაბილიტაცია არქეოლოგიური ზედამხედველობის ქვეშ მიმდინარეობს. ციხე-ქალაქის სარესტავრაციო-საკონსერვაციო პროექტი 2022 წლისთვის დასრულდება.